ასევე საუნჯეს რასაც ვსაუბრობთ, ეს იქნება ჩვენი მატერიალური დანაგროვი, ჩვენი განათლება, ჩვენი გადარჩენა საკვებისა და ჯანმრთელობის მხრივ. აქედან გამომდინარე დღეს მე როგორც ვამჩნევ ხარ ამერიკაში ვცხოვრობ 17 წელია. რა პროცესებით ამერიკაში ხდება, ხანდახან ძალიან დაგვიანებით, იგივე პროცესები ხდება ხოლმე ევროპის სხვა ქვეყნებშიც. დღესდღეობით ამერიკა ფინანსურ ინსტიტუტებს და მთავრობას უჭირავს სრულიად როგორ გითხრათ, გააბერილი ბუშტი რო არის და რო ელოდები როდის გასკდება ისე ძალიან რო უკვე გაიბერა და უნდა გასკდეს. ამ ეტაპზეა ეხა ამერიკის ფინანსური და სახელმწიფო ფინანსური სისტემა. ეს ბუშტი არის იმდენად გააბერილი 2008 წლიდან, რომ არის ამ გასკდომის ეტაპზე. როდესაც ეს ბუშტი გასკდება, ფინანსური ტალღა იქნება აუცილებლად და ეს ფინანსური ტალღა, როდესაც ამერიკაში ხდება, მერე თელ მსოფლიოს ეტყობა ხოლმე და საქართველოსაც დაარტყავს ეს ფინანსური ტალღა. ასევე, რადგან საქართველო იმ პროგრამას, რომელიც დიდი ხანია ჩართულია და ეკონომიკურ ტყვეობაში ყავს საქართველო მსოფლიო პოლიტიკოსებს, და ჩვენი მთავრობა ამ ეკონომიკურ ტყვეობაში ჩავარდა რამდენი ხანია, ამიტომ პროგნოზი მაგაშიც არ გამოისახება არაფერი ისეთი, რომ უცბად აბიბინდება ქარხნები და წარმოება და ამიტომ მე მაგალითად ძალიან დიდი ბოდიშით აქ გავასწორო უნდა კომენტარები. მე მაგალითად ესე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ძირითადი ფიზიკური გადარჩენის შესაძლებლობა იქნება, რომ ერთნაირად მოაზროვნე ადამიანები გაერთიანდნენ ისეთი ერთმანეთის მხარდამჭერ პატარა ჯგუფებად, მეგობრები, ნათესავები, ოჯახის წევრები თუ რიგდებით ერთმანეთში გამოელაპარაკეთ ერთმანეთს და დაისახეთ რაღაცა პატარა გეგმასავით. რა თქმა უნდა, საკუთარი პატარა მიწის, ნაკვეთის და სახლის ქონა, სადაც შეგეძლებათ რაღაცა ქათამი და პამიდორი და ეგეთი რაღაცები მოიყვანოთ. ასევე თუ ეხლა შემოსავალი გააქვთ, ცოტაოდენი 10% მაინც გადადეთ ამ შემოსავლისა, რომ შეიძინოთ ისეთი რამეები, რაც ისე მერე გამოგადგებათ, თქვათ უფლობისა და უქონლობის დროს და ეს გაახადეთ რაღაცნა ისეთი, როგორ გითხრათ, ვარსებობთ დღეს, ცხოვრობთ, სამსახურში მივდივართ და იმის ნაცვლად, რომ ადრე ვფიქრობდით, რომ მოდი რაღაცა კი, მაგიტომაც არის გაკეთებული კეთი გეთანხმები, რომ მთავრობები მდიდრდებიან ეკონომიკური ტყვეობიდან გამომდინარე და ეკონომიკური ტყვეობა ეხებათ ჩვენ ზოგად მაცხოვრებლებს მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, ამერიკაში თუნდაც გინდა იყოს. და აქედან გამომდინარე, როდესაც გეგმები იყო, რომ ვთქვათ, გავფართოვდე, გავრემონტდე, გადავიხადო რაღაცა, ეხა გეგმა უნდა ცოტა შეიცვალოს და ვთქვათ, რაღაცა საკვები მინიმუმი დავიმარაგო. რაღაც ჯანმრთელობის პროდუქტები დავიმარაგო, რომელიც ვთქვათ, საავადმყოფო. დაფიქრებულ ხართ, მე მაგალითად ამერიკაში ვცხოვრობ 17 წელია, ხო? ამერიკის სამედიცინო სისტემას მე არ ვენდობი, დღიდან ჩამოსვლისა არ ვენდობოდი და საერთოდ არ ვენდობი. მადლობა უფალს დიდება მის სახელს, დანამატებით, ვიტამინებით, სწორი კვებით, ვარჯიშით, ლოცვით, ზიარებით, აღსარებით, ჯანმრთელობას ვინარჩუნებთ და ისე არ დაგვჭირვებია სამედიცინო ჩარევა და დახმარება და რაღაცა ისეთ მედიკამენტებზე არ ავართ, რომ მიჯაჭვულები ვიყოთ ამათ. მაგრამ ამ ეტაპზე დღეს მე მაგალითად მაქვს ისეთი გეგმა, რომ დავიმარაგე სახში რამოდენიმე ისეთი ნივთიერება და პრეპარატი, რაც შეიძლება რომ მე თვითონ გამოვიყენო, თუ დამჭირდა სამედიცინო დახმარება და რაც შეიძლება ავერიდო სამედიცინო დაწესებულებაში მიმართვას.
თუ ხართ 1.5 მილიონი წამლებზე და რაღაცეებზე, დაიწყეთ ინტერნეტი ისეთი დიდი საოცარი სივრცეა, უამრავი ინფორმაცია შეგიძლიათ მოიძიოთ, როგორ გადახვიდეთ ნატურალურ, იგივე ნატურალურ პრეპარატზე, ქიმიურ პრეპარატებისგან თავი დაიწვიოთ და რაღაცნაირად საკუთარი ჯანმრთელობის გარანტი და საკუთარი ჯანმრთელობის ორკესტრანტი თქვენ თვითონ იყოთ, სულ ესე მინდობილი ვიღაცა ექიმს, რომელსაც ეხა გამოყოფილი აქვს 15 წუთი, რომ ჩქარა ჩაგიჩიქჩიქოს დანიშნულება და მერე უამრავი ფულები მაგალითად გეტყვით შემთხვევას, ჩემმა ნათლულმა მომმართა, რომ ერთ-ერთმა, რომ რაღაცა მდგომარეობის და გამო ორგანიზმში ლამის სეფსისი დაემართა და ლეიკოციტები ისეთი მაღალი ქონდა, რომ გაგიჟდნენ ექიმები და $2000 ანტიბიოტიკები გამოუწერეს და 20 დღე ანტიბიოტიკებზე უნდა ყოფილიყო და ვაიმე დედა და უბედურება. ზუსტად აი ეს ნიუმივაკინის მეთოდი, რომელიც პეროქსიდით არის, ვასწავლე, ჩაიწერა, წავიდა, იყიდა, გააკეთა და ზუსტად მე-5 დღეს დამირეკა, რომ ეს რა საოცრება მასწავლეო, ექიმებმა აიღეს ანალიზებიო და ლეიკოციტები ნორმაშიაო და კარგად ავარო და რა ბედნიერებაო და სახეზეც ფერი მომიყვანაო და ხალხი კიბოებს და მძიმე დაავადებებს კურნალობს ამით. ამიტომ გამოირკვიეთ, თქვენ ხელშია თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ფიქრობთ თქვენ ფინანსებზე და თქვენ მოგწერთ მაგას ზუსტად ახლა 1-2 რამეს გეტყვით. თქვენ ჯანმრთელობაზე და თქვენ ფინანსებზე წარმოიდგინეთ, აი ვინმე სხვა რატო უფრო იდარდებს ვიდრე თქვენ. აი ფინანსებიც ისეთივე მდგომარეობაა და ჯანმრთელობაც რატომღაც მესამე პირი, რომელიც ფირმაში მუშაობს, ხელფასზე, ან გაყიდული მთავრობა, რომელსაც ჩვენი დარდი 100 წელი არ აქვს, ან გაყიდული ფარმა მაფია. რატო იდარდებს ის ჩვენ ჯანმრთელობაზე? აი რატო ერთ მსოფლიოს ამოძრავებს მხოლოდ ერთი მიზანი, ფულის გაკეთება. კომერციულ სტრუქტურაში ვცხოვრობთ. ამიტომ ფულის გაკეთება თუ არის მიზანი, თქვენი გაჯანმრთელება ხომ არ არის მიზანი, თქვენი გაჯანმრთელება არის თქვენი საკუთარივე მიზანი. ეხლა ისეთი ძალიან ეს კითხვა დაისვა აქ, რომ ვიტამინების წარმოებელსო რომელ კომპანიას ენდობითო. ისეთი ვიტამინები, რომელიც ძალიან იული დანამატებია, რომ არ შეიცავდეს რამე რადიაციულს, მე ძირითადად მომწონს, როდესაც არის, ეხლა ამერიკაში ვარ მე და non-GMO, ანუ გენეტიკურად მოდიფიცირებული თუ რო არ არის და რა თქმა უნდა, თუ შეიძლება რომ იყოს ორგანული, თუ რაღაცა ისეთია, რომ ორგანული იყოს და დანამატები არ ქონდეს. მინდა მოგიყვეთ ერთი კომპანიაზე, რომელიც ბუნებრივი პროდუქტები. საქართველოში არიან ძალიან კარგი ჰომეოპატები. თუ საქართველოში ბრძანდებით, არის ჰომეოპათიური კარგი პროდუქტები. ერთი წუთით აი ხა თუ არ ბრძანდებით საქართველოში, მე გაგაცნობთ რამოდენიმე ერთ კომპანიას და რამოდენიმე პრეპარატს ამ კომპანიისა, რომელმაც ჩემზე საოცარი გავლენა იქონია. ისე არ ვიცი ხა უკრაინაში რადიაცია თუ არა და რუსეთში რა ხდება, მაგრამ ისეთი ვიტამინები, რომელიც ყოველდღიურად აუცილებელია, B კომპლექსი, ვიტამინი C, ვიტამინი D, მაგნეზიუმი, ზინკი, ცინკი, ეს ვიტამინები ძალიან უბრალო ჯგუფის ვიტამინებია და შეგიძლიათ მოიკითხოთ, გამოიძიოთ და შეადაროთ თქვენთან საქართველოში რა იყიდება. საქართველოში ნამდვილად არ გამომიძევია, მაგრამ თუ თქვათ თქვენ საქართველოში არ იმყოფებით, ვიცი რომ გერმანიას, საბერძნეთს, საფრანგეთს და ამერიკაში არის ეს კომპანია შესული. ამ კომპანიას ქვია ატომი. დაგიწერთ
და ყველა ქვეყანას აქვს თავისი ატომი ამერიკა, ატომი გერმანია, ატომი საფრანგეთი, თუ დიდზე ხედავთ აი ესეთი ატომი, ეგეთი მარკა აქვს, ატომი. დავაგდებ ამის ლინკს და მოგიყვებით ახლა რაღაცას ამაზე. საქართველოში ჯერჯერობით არ არის ამის წარმომადგენლობა. არის როგორც ჩამოთვალე აი საბერძნეთში, გერმანიაში, იტალიაში, საფრანგეთში და ამერიკაში. ჩემმა ნაცნობმა ეს არის კომპანია კორეული და ჩემმა ნაცნობმა გამაცნო გარკვეულ პერიოდებში ქალბატონებს ემართებათ ძალიან ცუდი თავის ტკივილები და შაკიკები. და ხანდახან ეს თავის ტკივილი ძალიან მაწუხებდა ხოლმე. გავიკეთე ანალიზები ისინი ესენი, მოკლედ არ ვიცი რატო, უკაცრავად ეს თავის ტკივილები მოკლედ ვერ დაადგინეს რატო იყო და რისთვის იყო. აი ამ ჩემმა ნაცნობმა ეკლესიაში მირჩია აი ეს ატომი USA-ს ესეთი პროდუქტია, რომელსაც ქვია ჰემოჰიმი. ჰემოჰიმი ქვია იმიტომ, რომ ჰემოგლობინს შველის და საერთოდ სისხლის შემცველობას. წინა ვიდეოში რო ვისაუბრე, რომ ტუტე რეაქცია არის კარგი რეაქცია, აი ზუსტად ეს არის ნატურალურ პრეპარატებზე რა ქვია მას დიდი ყვავილი როა და ლამაზად პიონის ექსტრაქტი და სხვადასხვა ჟენშენის ექსტრაქტი და რაღაცები შედის. მოკლედ 2 წელია მე და ჩემი მეუღლე ორივე ვართ აი ამ ნატურალურ პროდუქტზე დილით ვღებულობ აი ესეთ ერთ პატარა და საოცრება ენერგიას მატებს, თავის ტკივილები 2 წელია სად არის საერთოდ არ ვიცი, სხვა ქალურ რაღაცებსაც ძალიან კარგად შველის, თუ დაინტერესდებით, მე ლინკს ისედაც დავდებ, მაგრამ კი, ნამდვილად გეთანხმები, კოსმეტიკაც საოცრად კარგი აქვთ ამავე ფირმას, ამ ფირმისგან მოვიხმარ კალციუმს, ნატურალურ კალციუმს, ასევე ამ ფირმისას მოვიხმარ რაღაცა აქვთ კიდე და მოვიხმარ და აღარ მახსოვს ახლა ზუსტად, მაგრამ ძირითადად აი ეს ჩემი მეუღლე ძალიან გძნობს ხოლმე, რომ აბა არ გამოვილიოთ, ერთ დიდ ყუთში მოდის მე და ჩემ მეუღლეს რო გყოფნის ერთი თვე აი ესეთი ყუთებია შეკრული. ქსერლური მარკეტინგი არ არის, მე ამას არ ვყიდი, ჩემთვის მოვიხმარ, 2 წელია რაც მოვიხმარ და ძალიან კმაყოფილი ვარ ქალურ ჰორმონებს შველის გადასარევად, თავის ტკივილებს, ხურვადობებს, ასე შემდეგ. წონის კორექციაზე ეს არ მოქმედებს. პირიქით ენერგიაზე მოქმედებს, დაბალ ჰემოგლობინზე მოქმედებს, ძილს აუმჯობესებს, ცოტა აზროვნების ფოკუსს აინტერესებს, აუმჯობესებს და რა თქმა უნდა, აი თავის ტკივილებზე, შაკიკებზე და ასე შემდეგ ძალიან კარგია. ამას დიდ რეკომენდაციას უწევ. ეხლა გადავედით კიდე სხვა თემაზე. არ გაგეცინოთ ახლა ეს მნიშვნელოვანი თემაა. წინა ჩაწერაზე ხო ვისაუბრეთ, რომ კუჭნაწლავის სისტემა თუ არ გავიწმინდეთ, აი ფსილიუმი გაგაცანით საოცარი, კუჭნაწლავის სისტემა თუ არ გავიწმინდეთ, მთელი შლაკები და ტოქსინები და უბედურებები გროვდება, რა თქმა უნდა, წონაზე და ტოქსიკურობაზე და სახსრების ტკივილზე და ბევრ რამეებზე მოქმედებს. ვისაუბრებთ მაგაზე აუცილებლად. მაგ მთლიანი ვიდეო იმუნიტეტის ასამაღლებელი ვიდეო ჩემ YouTube-ზე გავაზიარებ ლინკს აუცილებლად. მარტო ერთი პრეპარატი არ ვერ მიიღებთ, C ვიტამინი, D ვიტამინი, ცინკი, მაგნეზიუმი, ეგ ყველაფერი კომპლექსში აძლიერებს იმუნიტეტს. ვლაპარაკობ ახლა ჩვენ გაჯანსაღებაზე, მკურნალობაზე ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ექიმი არა ვარ, სერტიფიცირებული ჯანმრთელი კვების კონსული ვარ და მკურნალობაზე ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ გაჯანსაღებაზე აუცილებლად ვლაპარაკობთ.
რომ ვლაპარაკობდით კუჭნაწლავის გასუფთავებაზე და ვისაუბრეთ, რომ წყალი უნდა დავლიოთ და ფსილიუმი უნდა დავლიოთ, რომ მოძრაობა გქონდეს, ასევე უნდა გითხრათ, ეს თქვენი საქართველოში მაწანწალა ძაღლები რო დადიან აქეთ-იქით, ეხლა რომ მოდაში შემოვიდა და ყველას რო ძაღლები გყავთ, მოგესალმებით, ჩემო ძველო ნაცნობებო, კარგებო, ახალი ხალხი გვიერთდება. სახში რო შემოვიდა ძაღლების ყოლა, ასევე სახში თქუს რაიონში ცხოვრობთ გარეთ ცხოველების ყოლა, ძალიან დიდი და არავინ არ უფიქრდება ამას პრობლემა არის პარაზიტები. დიახ, პარაზიტები, მით უმეტეს ბავშვებში, მით უმეტეს დიდებში და ერთი მითხარით, აი აქ ვინმე დამიწერეთ, ბოლოს ვის ჩაგიტარებიათ პარაზიტებისგან ორგანიზმის წმენდა. ისე პარაზიტებისგან მთავრობის წმენდა არის საჭირო პირველ რიგში, მაგრამ მაგათ ჩვენ ეხა ამ ეტაპზე რო ვერ ვშველით, იმიტომ გადავედით საკუთარი თავის მოწესრიგებისთვის და ამიტომ დამიწერეთ აბა ვინმემ თუ ვინმეს ამ ბოლო პერიოდში ჩაუტარებია პარაზიტებისგან ორგანიზმის წმენდა. ალბათ არა. ეს იწვევს კიდე ძალიან ცუდ რამეებს. სახსრების ტკივილები, თავის ტკივილები, კბილების ხრჭიალი, სურდო, ხველა, ალერგიული ფონი, უძილობა, მუცლის შებერილობა, ბავშვებში ხვანცალი და ღამეწრიალი და დიდი ამბები. მოკლედ და ნუ მეტყვით, ახლა ჩვენ პარაზიტები არ აყვავსო, ყველას აქვს ძირითადად პარაზიტები, ვისაც ძაღლი ყავს სახში, თქვენი ქუჩაში ამდენი ბაქტერიები, ფეხსაცმელები, მაწანწალა ძაღლები, არის ძალიან კარგი პრეპარატი, ერთი წუთით დაწერილი მქონდა, რომ არ დამავიწყეს თქოთ, რომ ვემზადებოდი თქვენთვის, ეხავე გამახსენდება. თბილისის აფთიაკებში არის ნატურალური პრეპარატი, ქვია პარაზიტოლ. ეს არის სითხე. და ასევე არის უკრაინული პრეპარატი ძალიან იაფი, ქვია დეკარესი. იქ წერია მოხმარების, დეკარესი არის ძალიან სუსტი, არის ბავშვის დოზა და დიდის დოზა. და წერია მოხმარება უნდა გაიმეოროთ 2 კვირაში და წელიწადში 2 ჯერ. მე და ჩემი მეუღლე ვაკეთებთ, არაფერ შედეგებს არ იწვევს, ძილის წინ არ დალიოთ ცოტა ფორიაქი იცის, მაგრამ ვისაც ვასწავლეთ ჩვენ ნაცნობებს, გაოცდებით როგორი აქვთ ცვლილებები, აი მაგალითად ბავშვს ჰქონდა ძალიან ხშირი ცხვირიდან დენა და ყელშია ეს ნადები, ძალიან ხშირად და ვერაფრით ვერ უჩერებდნენ და ცოტა ხველებასავით ჰქონდა და აი ამ პარაზიტების გაწმენდის შემდეგ გაუჩერდა და საერთოდ არაფერიც არ აქვს. 2 პრეპარატი, დეკარისი და პარაზიტოლ, ორივე საქართველოს აფთიაკებში იყიდება, სულაც არ ღირს ძვირი და ასევე არის ნატურალური ხახვის ნაყენიანი, წყალიც კეთდება, ნივრიანი, მაგრამ თუ არ გინდათ აი ესე ძალიან შინაური ბებიის მეთოდებით, არის აი ეს 2 მშვენიერი პრეპარატი. გითხრათ, რომ შეამჩნევთ ცვლილებებს სახსრების ტკივილებში და თავის ტკივილში და ცოტა ისე და კიდე თუ აი მუდმივად ჭამა გინდათ, რომ შეჭამთ და ანაყრდებით და ცოტა აი 3 წუთშივე 5 წუთშივე რო კიდე ჭამა გინდათ, მაგაც პარაზიტებმა იცის კიდე ეგ. მოკლედ წყალის და კუჭნაწლავის მიღება და კუჭნაწლავის გაწმენდა და აი ამ პარაზიტებთან ბრძოლა ხო არ არის ეს ისეთი საშიში და ძნელი მდგომარეობა, არა, ხო შეუძლია ყველა ადამიანს თავისით ჩაერიოს თავის ჯანმრთელობაში და თავისით მოიგვაროს. ასევე ხო შეუძლიათ ნებისმიერ ყველა ადამიანს დააფიქრდეს, რომ ჩემი სულიერი განვითარების პასუხისგებლობა არ შეიძლება ყოველთვის ვიღაცას გადავაბარო და მადლობა უფალს იმდენი ტაძრები და იმდენი ეკლესიებია საქართველოში და იმდენი მოძღვრებია, რომ ერთი სულიერი მოძღვარი, ეს არის დიდი ფუფუნება და ღმერთის წყალობა, რომ გყავდეს და დანარჩენი
ჩვენ თვითონაც უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა და ავიღოთ ყოველდღიური პრაქტიკა იმისა, რომ დღეს აი ვთქვათ ერთი ნაბიჯი გადავდგი, გეგმა დავსახე. დღეს ერთი ნაბიჯი გადავდგი, დრო გამოვყავი, რომ წავიკითხო რამე სულიერი წიგნი განვითარდე. დღეს ერთი ნაბიჯი გადავდგი, რომ გავაკეთოთ ორგანიზმის გაწმენდა. დღეს ერთი ნაბიჯი გადავდგი, რომ დავფიქრდე რამნებს ფიზიკურად თუ სულიერად თუ ხორციელად. კიდე აი დღეს დავამთავროთ, მოდი ეს ჩართვა იცით რაზე? დავაკვირდი მეცამაკ, აი ეგ თვისება, აი ნამდვილად გეუბნებით ქართველი ვარ და იმიტომ მეცამაკ. დავაკვირდი, რომ ქართველები უამრავ დროს ხარჯავთ სხვისი პრობლემების მოსაგვარებლად, სხვისი დასარიგებლად, სხვის ჭკუის სასწავლებლად, სხვისი ცხოვრების მოსაწყობად და ჩვენი საკუთარი ცხოვრება გვერდზე გვჩება. ესე იგი, თუ ჩვენ დაგვჭა იმის დრო, იცით როგორი აი გამოწერილი გრაფიკი მაქვს, რომ აი დილით ეს უნდა გავაკეთო, მერე ეს უნდა გავაკეთო, მერე აქ უნდა წავიკითხო, მერე ეს უნდა. აი ესეთი გამოკვეთილი გრაფიკი თუ გააქვს ადამიანს და კიდე გრჩება საათი, რომ ვიღაცას ტელეფონზე ვიღაცას შვილი ვიღაცის ქმარს გაცილდა და იმას ჭკუა არიგო და იმაზე იფიქრო, ძალიან დამხარჯველია ეს, ძალიან გამდინარეა თქვენგან ენერგია და როდესაც ჩვენ არა ვართ მოწესრიგებულები, იცით, კიდე სულ შაყირობ ხოლმე ჩემი ტეზისი არის, რომ პოლიტიკაზე ქალს საუბრის უფლება მხოლოდ იმ შემთხვევაში აქვს, თუ მისი სამზარეულო გაწკრიალებულია. ეხლა მას იმიტომ კი არ ვიძახი, რომ ქალის სამზარეულო კუხნაში უნდა იყოს. სამზარეულო შეიძლება იყოს სულში, სამზარეულო შეიძლება იყოს ტვინში. ესე იგი, თუ დავდგებით და პოლიტიკაზე 1 საათი და 2 საათი ვჭორაობთ და ვლაპარაკობთ და ვაფეისბუკებთ და ვაკომენტარებთ და საკუთარ სულში, საკუთარ ორგანიზმში, საკუთარ სამზარეულოში და საკუთარ ოჯახში ჭუჭყი გვაქვს, მაშინ არაფერი ჩვენს გარშემო არ შეიცვლება და ზუსტად ის მგონია, რომ საქართველოში არაფერი ამდენი წლების განმავლობაში არ იცვლება. მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ საკუთარ სახლებში, საკუთარ გულებში, საკუთარ სულებში არა გვაქვს წესრიგი. არ ვიცი, ეს ცოტა ძალიან ისეთი სულიერი თემებიდან დავიწყეთ და პარაზიტებს გაუარეთ და ყველაფერი განვიხილეთ. ძალიან მიხარია რომ წერთ მეხმიანებით, ერთი დიდი სერიოზული ჩაწერა მექნება და დავდებ ჩემ YouTube გვერდზე, იმიტომ რომ ესე ლაივში ცოტა ძნელია და დაფიქრება უნდა, რადგან მივიღე რამოდენიმე ისეთი შეკითხვა, რომელიც გლობალურად მომავალს ეხება. ყველას გაფასებთ ძალიან, ყველას გაფასებთ და მიყვარხართ, რომ მედგრები ხართ, რომ არ უბეჭავდებით იმ მდგომარეობებს, რა მდგომარეობაში საქართველოში ხდება, ჩვენი სწორი პოზიცია უკვე ბრძოლაა და ყველას გაფასებთ და მიყვარხართ და დაგემშვიდობებით დღეს, მომწერეთ რას ფიქრობთ, რა კითხვები გაქვთ, გადავხედავთ ყველა თქვენ კომენტარებს და გიპასუხებთ იმ შეკითხვებზე, რაც ამ გამოსვლამ გამოძახილი ქონდა თქვენგან. აბა, კარგად იყავით.